ბატონსაზე ვგმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა გითხოთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონსაზე, რამე ახალი მოისმინეთ და მოულოდნელი რამე თუ იყო თქვენთვის გუშინდელი ინტერვიუდან? მოულოდნელი იყო აღიარება, მართალია სინანულის გარეშე, მაგრამ მაინც აღიარება. აღიარა იმენთან დაკავშირებული არაერთი დარღვევა, აღიარა ფარული ჩანაწერები და ფარული მოსმენები, უკანონო ფარული მოსმენები, პირადი ცხოვრების, რა ქვია, ადამიანების სექსუალური ცხოვრების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესეთი რამ აქამდე არ გაუკეთებიათ და ეს იყო ძალიან სერიოზული აღიარება. გირგვლიანთან დაკავშირებიან, რაც თქვენ თქვით, მან კი თქვა, რომ ამან დისკომფორტი შეუქმნა და უკეთესი იქნებოდა პოლიტიკური პასუხისმგებლობა აეღო და გადამდგარიყო, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მინიმალურია, იმიტომ რომ იქ არ იყო პოლიტიკური პასუხისმგებლობა მისი ოჯახის მხრიდან და მისი მეგობრების მხრიდან, იყო სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაც, იმიტომ რომ სწორედ იმ მაგიდაზე, სადაც მისი ოჯახის წევრი და მისი გუნდის წევრები, მისი მეგობრები იყვნენ, იქიდან განხორციელდა შეკვეთა, ხოლო მთლიანობაში, რაც მაშინდელმა ხელისუფლებამ ჩაიდინა, ამას ძალიან ზუსტი შეფასება მისცა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომელმაც განაცხადა, რომ მთელი ხელისუფლება, თვითმართველობა არ უთქვია, მაგრამ სასამართლო, პროკურატურა, პრეზიდენტი, პარლამენტი შეხმატკბილებულად მუშაობდა იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები ყოფილიყო დარღვეული და მკვლელები ყოფილიყვნენ გამართლებული ან მინიმალური სასჯელით გამოსულიყვნენ ისინი, რომელთა გამართლებაც ვერ მოხერხდა. Ну, იმეთთან დაკავშირებით ასევე ის ბოდავდა რაღაცა რუსულ კვალზე და ასე შემდეგ და ძალიან კარგად გვახსოვს იქ, რომ რეალურად ლაპარაკობდნენ თითქოს იარაღი იყო იმედში, რომელიღაცა ტახტის ქვეშ თუ იმაში დივან ქვეშ დამალული, თითქოს იქ რაღაცა შეთქმულებას ჰქონდა ადგილი, რაც იყო არაფრით არ დადასტურდა შემდეგ და იმედისთან ჩადენილი დანაშაული იყო არა ერთჯერადი შეჭრა, არამედ ის იყო განგზდობითი მრავალწლიანი დანაშაული იყო, იმიტომ რომ იმედში შეიჭრნენ და არბიეს, გაანადგურეს ტექნიკა, წაართვეს მფლობელს და გადასცეს სხვას და მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გახდა შესაძლებელი საკუთრების უფლების აღდგენა. კიდევ ერთი ცინიზმი, მაპატეთ არ ერთს დავასრულებ, იმედთან დაკავშირებული კიდევ ერთი ცინიზმი ის იყო, რომ როდესაც წაართვეს მფლობელს და გადასცეს სრულიად სხვა ადამიანს, რომელმაც ეს ტელევიზია ჩააყენა მათ სამსახურში, ამის შემდეგ თქვეს, რომ უი, ჩვენ თურმე დავარგვეთ იქ რაღაცა, რომ შევიჭერეთ, რაღაცა დავამტვრეთო და თანხა გადაუხადეს იმ ადამიანს, რომელიც არ იყო მფლობელი იმისთვის, რომ აღედგინა ტელევიზია და იმისთვის, რომ ეს ტელევიზია ჩააყენებიათ სიცრუის სამსახურში, თავის სამსახურში, ანუ ეს კიდე მეორე ცინიზმი და რაღაცნაირად თან თითქოს უცხოეთს უთხრეს, რომ აი ნახეთ, ჩვენ კი დავარგვეთ, დავამგრიეთ, გავანადგურეთ ტექნიკა, მაგრამ სამაგიეროდ აი შემდეგ აღვადგინეთ ეს ყველაფერი. ბატონზე, თქვენ კი აღნიშნავთ, რომ ეს იყო აღიარება, მაგრამ ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც გადაიდგა, აუცილებლობით ხსნიდა, ანუ აქ შემოსულასაც შემოსვლა უწოდა, მან შეჭრა არ უთქვამს, ესეთი დეფინიცია არ მიუცია ამ ყველაფრისთვის. ანუ რას ნიშნავს, როდესაც ამდენი წლის შემდეგ ყოფილი ხელისუფლება ასე აფასებს იმ მოვლენებს? ანუ მან ხო ისინი ხო ამბობენ, რომ პოლიტიკური ფასი იმის გამო, რაც მოხდა წინა წლებში 2012 წელს გადაიხადეს. მარტო პოლიტიკური ფასი რო არ არის საკმარისი, მათ ძალიან კარგად იციან და არაერთი სისხლის სამართლებრივი საქმეზე განაჩენი დამდგარია, ზოგიერთი შეიძლება დღეს კიდევ არ არის განაჩენი, ბუნებრივია, მაშინ უნდა თქვა, რომ სამართლიანად ვიჯექით ციხეში ან ზოგიერთ საქმეზე არ ვიჯექითო, ამიტომაც ისინი იძულებული არიან და არ ქონ რაღაცა, შეიძლება კი არაკანონიერად, ფლაძუსად ვერ დავიცავით კანონი, მაგრამ მთლიანობაში მოქმედებდით სწორად, ეს უნდა თქვან, რაც თავისთავად არ შეესაბამება სიმართლეს. ერთ ვიტყვი უბრალოდ, როცა ვლაპარაკობ 7 ნოემბერზე და იმედში შეჭრა, რაც იყო ფინალი, 7 ნოემბერს წინ უძღოდა 4 ნოემბრის უზარმაზარი აქცია, აბსოლუტურად მშვიდობიანი, ეს არ გავდა 20 ივნის, როდესაც პოლიციელებს იტაცებდნენ, სცემდნენ, იყო შეჭრის მცდელობა პარლამენტში, ეს იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი, როცა არ ვიცი, რამდენიმე ათეული ათასი კაცი, 100,000-მდე კაცი იდგა ქუჩაზე, ისე რომ მართლა ხიდან ფოთოლი არ ჩამოვარდნილა და საღამოს დაიშალნენ მშვიდად. ზუსტად იმ ღამეს, როცა ისინი დაიშალნენ, ну и თქვა რომ აქციები გაგრძელდებოდა ასეთივე მშვიდობიან ფორმაში, ზუსტად იმ ღამეს მოხდა შეკრება ვანო მერაბიშვილის კაბინეტში, სადაც ითქვა როგორ უნდა ეცემათ თითოეული მონაწილე, თითოეული ლიდერი როგორ უნდა
შეეთხზათ მათ წინააღმდეგ სრულ რალდებები, როგორ ჩაედოთ ნარკოტიკი ზოგისთვის საკუთრება გაენადგურებინათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამის გაგრძელება იყო რაც ხდებოდა 5-6-7 ნოემბერს, როდესაც ადამ მართლა სრულდებოდა ეს ცემები, მოტაცებები, მანქანების დაწვევები, ჯიხურების დაწვევები და ასე შემდეგ და 7 ნოემბერი უკვე გაგრძელდა, როდესაც პარლამენტის წინ რამდენიმე ათეული, 20-30 კაცი იყო, ძირითადად პოლიტიკოსები, მოშიმშილეები, მათი დარბევა მოხდა, შემდეგ რამდენიმეჯერ მოხდა მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევა და ბოლოს იყო იმედში შეჭრა. მთელი დღის განმავლობაში ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ხდებოდა, მეც ვიყავი, მე პირადად სასტიკად ვცემა სპეცრაზმმა და თან ამბობდნენ, რომ დიახი, იმიტომ ვცემთ, რომ სწორედ სახალხო დამცველი რო ხარო და ღამე გვიან, როდესაც მოვედი უკვე იმედთან, როდესაც იმედში შეჭრა მოხდა და ვითხოვდი, რომ გავეტარებინეთ, იქ დაიწყეს, არ გამატარეს, მაგრამ დაიწყეს იქ ამ გაზის ყუმბარების სროლა და ეს თვითონ აიწინაღები ეკეთათ და გაზის ყუმბარას კი ძირითადად ის სადაც ისვრი იქ მუშაობს, მაგრამ საიდანაც ისვრიან იქაც გაზიდგება და იმ დღეს უკვე მე მგონი მეექვსეთ თუ მეშვიდეთ მოვიწამლე და აი მართლა ძლივს გამოვაღწია იქიდან, ბუნებრივი არ შემიშვეს. თუმცა მეორე დღეს, მესამე დღეს მე თითოეულ ჟურნალისტს, თითოეულ თანამშრომელს, პარლამენტარებს, რომლებსაც ასევე აღუკვეთეს თავისუფლება უკანონოდ, ჩამოვარდვი ახსნა განმარტებები და იქ ჟურნალისტები მიყვებოდნენ, რა სისასტიკეს ჩადიოდნენ მათ მიმართ, არა მარტო შენობაში, არამედ მას შემდეგ, რაც ისინი შენობიდან გამოაძევეს და ყიჟინით მისდევდნენ ხელკეთებით და აი ძაღან თქვენ თქვით ამ ყუმბარებით, გაზის ყუმბარებით ქუჩაში უკვე. კი ბატონო, ამ რა გზავნილი იყოს ინტერვიუ, მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იყო გულწრფელი აღიარება თუ მიზნად მიმართული გზავნილები? მე ვფიქრობ, რომ არც ერთი და არც მეორე. ვანო მერაპიშვილს უბრალოდ მე ვიცნობ, მართლა 24 წელიწადია ვიცნობდი, როდესაც იყო არასამთავრობო ორგანიზაციაში, ვიცნობდი, როდესაც იყო ოპოზიციაში და რაღაცა არასდროს არ ყოფილა არც გამორჩეული ლიდერი და არც მაღალი აზრი მის მიმართ არ ქონია. ბუნებრივია, მას ვერც ციხე ვერ უშველიდა და ვერც თანამდებობა ვერ უშველა და ვერც ციხე ვერ დააბრძანებდა და დააჭკვიანებდა. უბრალოდ ლეგენდა, მითი მის შესახებ რაც იყო ის, რომ მას ჰქონდა განუსაზღვრელი ძალაუფლება, განუსაზღვრელი შესაძლებლობები. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო და უშიშროება გაერთიანებული, განუსაზღვრელი უფლებებით იმხრივ, რომ უსმენდნენ ყველას, ვინც კი ბუნებობდა, ჰქონდათ უამრავი ეს აი 30,000-მდე თუ 20,000-ზე მეტი ფარული ჩანაწერი, რომელიც განადგურდა ჩვენს მიერ და რამდენი ვერ განადგურდა. ეს ყველა იყო კომპრომატი, რომელთაც ვიღაცებს აშანტაჟებდნენ და ეს იყო მათი ძალაუფლება და პლუს ის ციხეები, რომ ციხეში მოხვედრის ეშინო და ყველას. აი დღეს მე როცა საჩილო აღსრულების მინისტრი ვიყავი, ციხეში შეუშვით არასამთავრობო ორგანიზაციები, სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული, ღია საზოგადოების მიერ დაფინანსებული პროექტი იყო და აბსოლუტურად ხელისუფლების ჩარევის გარეშე მათ ჩაატარეს ეს კვლევა. 75%-მა პატიმრებისამ და ყოფილი პატიმრებისამ, რომლებიც უკვე გამოსულიყვნენ, აღიარეს, რომ მათზე ხორციელდებოდა ფიზიკური წამება ყოველ მეორე დღეს და ზოგიზმაზე ყოველ დღე. 85% ამბობს, რომ იყო ფსიქიკური და აი ამ ძალაუფლების მქონე ადამიანი, რომელსაც ზურგს უკან ედგა ციხე და იქ შესული ყველა ადამიანი იქნებოდა წამებული, ბუნებრივია, რომ მას ჰქონდა ძალაუფლება და შეიქმნა ეს მითი, თორე ნუ არც ჭკუა ქონია არასდროს, არც განათლება ქონია არასდროს და არც რამე შესაძლებლობები. პერსპექტივის შესახებაც გვითხარით თან დღეს მაგალითად, როდესაც ქრონიკა დაინტერესდა მისი ყოფილი თანაგუნდელების შეფასებით ამ საკითხზე, როგორც ქრონიკა არაერთხელ ქრონიკაში არაერთხელ მოისმინა მაყურებელმა, მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. რა პერსპექტივა აქვს ვანო მერაპიშვილს პოლიტიკურ ასპარეზ? კახი კალაძემ რა თქვა, იმაზე უკეთესად ვერაფერს ვერ ვიტყვი. მეტი ვანო ოპოზიციას, ეს დაადასტურა გუშინდელმა დღემ და გუშინდელმა მისმა, არ ვიცი, ინტერვიუ როგორ დავარქვა იმ ბოდვას, რასაც ეს ორი ადამიანი იქ ჩადიოდა. ანუ ეს ერთგვარად კვენტის მომგებიანი, რა? ნაშავე, რომლებიც ბატონო? ეს ანუ ერთგვარად ხელისუფლებისთვისაც მომგებიანია. რაც სიცხულია ქვეყნისთვის, რომ ასეთი ხელისუფლება და დღეს უკვე ასეთი ოპოზიცია გვყავს, თორე რაც მეტი მსგავსი ადამიანი იქნება, მით უარესი ოპოზიციისთვის. თუმცა რო გითხრათ, რომ დიდად გამორჩეული სხვა ლიდერები ყავთ, ეგეც ამის თქმაც გამიჭირდება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოზარ, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ.